მოდით ახლა განვიხილოთ ტიპი ეკალკანიანების სისტემატიკა. ანუ როგორი ცხოველები შედიან ამ ტიპში? ეს ცხოველები ჯგუფდება 6 კლასად. ეს გახლავთ კლასი ასტეროიდეა, ანუ ზღვის ვარსკვლავები. კლასი ოფიუროიდეა, ანუ ოფიურები. კლასი კრინოიდეა, ანუ ზღვის შროშანები. კლასი ექინოიდეა, ზღვის ღარბები. კლასი ჰოლოთუროიდეა, ზღვის კიტრები, ანუ ჰოლოთურიები. კლასი კონცენტრიციკლოიდეა, ანუ ზღვის კვირილები. თქვენ სლაიდზე ხედავთ ამ კლასების სხვადასხვა წარმომადგენლების სხეულის სქემას. აი, ზღვის ვარსკვლავებს, როგორც წესი, აქვთ ნაძლავი. ვენტრალურ მხარეზე განლაგებულია პირი, რომლიდანაც ხანდახან გამოდის, თუ გახსოვთ, როგორც უკვე ვთქვით, კუჭი, ოღონდ კარდიალური კუჭი, ეფარება საკვებს და ამგვარად იკვებება ზღვის ვარსკვლავი. აი, აქ ჩვენ ხედავთ ანუს, რომელიც იხსნება ვენტრალურ მხარეზე, რომელიც იხსნება ბოდიში დორსალურ მხარეზე. რაც შეეხება ოფიურებს, აი, ოფიურებს არ აქვთ ორი ასეთი ხვრელი. მათ აქვთ მხოლოდ ერთი ხვრელი ვენტრალურ მხარეზე, პირი, რომელიც ასევე ანუსის ფუნქციასაც ასრულებს. ზღვის შროშანებს მიმაგრებულ ცხოვრების ნირთან დაკავშირებით აქვს დამახასიათებელი უსმაგვარი ფორმის ნაწლავი, რომელზეც არის როგორც პირი, ისე ანუსი. ზღვის ვარსკვლავებს, ზღვის ღარბებს ბოდიში აქვთ ასეთი სფეროსებური ფორმა, დახვეული ნაწლავი, რომელიც ვენტრალურ მხარეზე იწყება პირით და დორსალურ მხარეზე მთავრდება ანუსით. ზღვის კიტრებს აქვთ ესეთი მილის მაგვარი ნაწლავი, რომელიც გვირგვინთან იხსნება პირით და მთავრდება ანუსით. გვირგვინი ამ შემთხვევაშიც და ამ შემთხვევაშიც არის შემდგარი კიდურებისაგან, ანუ ეს იდენტურია როგორც შროშანებში, ისე ზღვის კიტრებში, ზღვის ვარსკვლავებისა და ოფიურების სხივების. აი, მოდით ნახოთ კლასი ასტეროიდეას წარმომადგენლები. კლასი ასტეროიდეა წარმომადგენლები ძირითადად ხუთ სხივიანი გახლავთ, როგორც ერთ-ერთი წარმომადგენელია ფოტოზე, ეს არის ცერატო მასტერ კრანულარის. თუმცა ხვდება ოთხ სხივიანი ინდივიდებიც, ექინასტერი, მრავალ სხივიანი ინდივიდებიც, ეს არის კროსასტერ პაპოზუსი და ასევე 20-მდე სხივის, ანუ ფეხის მქონე ინდივიდები, როგორც ეს ბრისინგიდას რიგის ზოგიერთი წარმომადგენელია. ზღვის ვარსკვლავების რამოდენიმე სახეობა იკვებება მარჯნის პოლიპებზე. ისინი მიირთმევენ მარჯნის პოლიპების ცოცხალ ნაწილს და იწვევენ, ესე იგი, და ტოვებენ მხოლოდ ჩონჩხს. ამიტომ თუ მათი რაოდენობა მომატებულია, ისინი იწვევენ მარჯნის რიფების გათეთრებას, როდესაც რჩება მხოლოდ ჩონჩხი, მხოლოდ მკვდარი მარჯანი. მეცნიერები თვლიან, რომ გლობალური დათბობის შედეგად ტემპერატურის მატება და წყალში CO2-ის დიდი რაოდენობით დაგროვება ასტიმულირებს ზღვის ვარსკვლავების სახეობების ზრდას, მატებას, და ამიტომ მარჯნის რიფებს კიდევ ერთი პრობლემა ექნებათ ეკოსისტემაში დარღვეული წონასწორობის გამო, იმის გამო, რომ ძალიან მომატებული არის თვითონ ზღვის ვარსკვლავების რაოდენობა. მაგრამ აქ შესაძლებელია იყოს გამოსავალი ერთ-ერთი მუცელფეხიანი მოლუსკი, სახელად ტრიტონი, რომელიც ზღვის ვარსკვლავებით იკვებება. ამიტომ მათი რაოდენობის ზრდაც ეკოსისტემაში ალბათ დაარეგულირებს ზღვის ვარსკვლავების რაოდენობას. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი. ზოგიერთი ზღვის ვარსკვლავის სხეულს, უმრავლესობა შეიძლება ითქვას ზღვის ვარსკვლავების სხეულს, ფარავს
ესეთი წებოვანი ნივთიერება, რომელიც მყარდება და აი ამ წებოვანი ნივთიერების გამო ზღვის ვარსკვლავის სხეული რჩება სუფთა, მიუხედავად იმისა, რომ ესენი ძალიან ნელამოძრავი ცხოველები არიან. ძირითადად აი მიქცევა-მოქცევის ზოლში ესე უძრავად არიან დამაგრებულები, მათ სხეულზე ჩვენ არ ხვდებით არც მიმაგრებულ პოლიპებს, არც კიბოსნაირებს, არც სხვა სხვის ორგანიზმებს. ანუ მათი ზედაპირი რჩება აბსოლუტურად სუფთა. რის გამო? აი სწორედ ამ შენაერთის გამო, რომელსაც მათი ეპითელიუმი გამოყოფს, აი წებოვანი შენაერთის გამო. შოტლანდიელი მეცნიერები სწავლობდნენ ამ ნაერთს და თვლიან, რომ შესაძლებელია მისი მედიცინაში გამოყენება. მაგალითად, ზოგიერთი ანთებების დროსო მეცნიერები ამბობენ, რომელიც იწვევს ლეიკოციტების რაოდენობის მატებას და ლეიკოციტების შეწებებას სისხლძარღვოვან ან კედლებზე, რის შედეგადაც ვიღებთ ქსოვილების დაზიანებას. აი ეს პროცესი შესაძლებელია აცილებული იქნას ზღვის ვარსკვლავების კანის მფარავი ნაერთის, მაგვარი ნაერთის გამოყენებით. და ამ ნაერთის ქიმიური შემადგენლობა უკვე შესწავლილია. ანუ ამგვარი ნაერთი დაიცავს სისხლძარღვოვან კედლებს შიგნიდან ლეიკოციტების მიწებებისაგან. ლეიკოციტი ვეღარ მიეწებება სისხლძარღვის კედელს და შესაბამისად არ განვითარდება პროცესები, რომელიც იწვევს ქსოვილის დაზიანებას. კიდევ ერთი საინტერესო კვლევა, რომელიც ჩატარდა არც თუ ისე დიდი ხნის უკან ზღვის ვარსკვლავებთან დაკავშირებით, მეცნიერებს აინტერესებდათ, როგორ ინარჩუნებენ ზღვის ვარსკვლავების სხეულის ტემპერატურას მაშინ, როდესაც ისინი ისეთ ზონაში ბინადრობენ, სადაც ტემპერატურის მერყეობა საკმაოდ დიდია. ანუ ესენი როდესაც არიან მიქცევა-მოქცევის ზონაში, მიქცევის დროს ტემპერატურა კლებულობს, ხოლო ბოდიში მოქცევის დროს, როდესაც წყალით დაფარული არის ზღვის ვარსკვლავი, ტემპერატურა კლებულობს, გარემოს ზღვის ვარსკვლავის გარემოს ტემპერატურა, ხოლო როცა იწყება მიქცევა და ზღვის ვარსკვლავი რჩება კაშკაშა მზის ქვეშ, მაშინ ტემპერატურა გარემოს იმდენად იწევა, რომ შესაძლებელია დააზიანოს ზღვის ვარსკვლავის სხეული, მაგრამ ასე არ ხდება. და თურმე მოქცევის დროს ზღვის ვარსკვლავი თავისი ამბულაკრალური სისტემის მეშვეობით იწოს ძალიან ბევრ ცივ წყალს, ხოლო ამ წყალს ინარჩუნებს მიქცევის დროსაც. აი ეს წყალი შინაგანად აგრილებს ზღვის ვარსკვლავის სხეულს და ეხმარება მას ტემპერატურის მუდმივობის შენარჩუნებაში. ანუ ფაქტობრივად ამბულაკრალური სისტემა სხვა დანარჩენ ფუნქციებთან ერთად თერმორეგულაციაშიც ეხმარება ზღვის ვარსკვლავებს. ეს საინტერესო კვლევა, რომელიც ექსპერიმენტულადაც დაადასტურეს. ყავდათ აკვარიუმებში ზღვის ვარსკვლავი, მიქცევა-მოქცევის მაგივრად, ესე იგი, აკეთებდნენ წყლის დონის ცვლილებას ამ აკვარიუმში, ხოლო მზის როლს ასრულებდა ნათურა, დიდი ნათურა, რომელიც ანათებდა პირდაპირ ზღვის ვარსკვლავის სხეულზე და შესაბამისად შეიძლებოდა მისი დაზიანება. მაგრამ აღმოჩნდა, რომ როდესაც აკვარიუმში წყლის დონე მატულობდა, ზღვის ვარსკვლავი, მიუხედავად იმისა, რომ არც იკვებებოდა, არანაირ საკვები არ იყო თვითონ აკვარიუმში, ზღვის ვარსკვლავის მასა იმატებდა ძალიან და როდესაც აკვარიუმში წყალი კლებულობდა, აი ესეთი გაბერილი ზღვის ვარსკვლავი ინარჩუნებდა თავის ტემპერატურას საკმარისად დიდი ხნის განმავლობაში. შემდეგი კლასი გახლავთ ოფიუროიდები. ესენი არიან ან ხუთი ან მეტი სხივიანი. მათ ზოგჯერ
გველ ვარსკვლავებსაც უწოდებენ, იმიტომ რომ ესეთი წაგრძელებული გველისებური ფორმის კიდურები აქვთ, ანუ სხივები, და მოძრავები არიან ძალიან. ისინი არ დაბობღავენ ზღვის ვარსკვლავებივით. ისინი საკმაოდ ღრმა წყლებში გვხვდებიან და აქტიურად მოძრაობენ, გადაადგილდებიან წყალში. მათ არ აქვთ ნაწლავი და ანუსი. და თან მილაკოვანი ფეხები მისაწოვრის გარეშე აქვთ. რატომ? იმიტომ რომ მათ არ ჭირდებათ ხანგრძლივად სუბსტრატზე მიმაგრება, ისინი არ ცხოვრობენ მიქცევა-მოქცევის ზონაში, არამედ თავისუფლად გადაადგილდებიან წყალში.